გამარჯობათ. ეს მეცხრე არხია, მე ვარ გია მაჩაბელი, სტუმრად ამყავს ბატონი ზურაბ ქარუმიძე. ვაგრძელებთ ჩვენ საუბრებს სტუდიაში ბატონ ზურაბთან. გავაგრძელებთ ამ საუბარს და გვექნება საუბარი ისეთ საინტერესო მოვლენაზე ლიტერატურაში და ფილოსოფიაში, როგორც არის მოდერნიზმი. არის პოსტმოდერნიზმი, ავანგარდი და ასე შემდეგ. აი ბატონი ზურაბი ალბათ გაგვანათლებს ამაში. მე მინდა ესე ვთქვათ, ჩემი დილეტანტური აზრი გამოვთქვა. ცოტა ღელა, ვინაიდან ბატონი ზურაბი ამის სპეციალისტია და აი სწორედ ამერიკაში ერთი წლის განმავლობაში აი ამ საკითხებთან დაკავშირებით მოდერნიზმის შესასწავლად, მოდერნიზმის მაგალითების შესასწავლად იყო წასული ამერიკაში და დაბრუნდა აქ. კიდევ ერთი სანამ გადავიდოდე იმაზე, რა ქვია, მოდერნიზმზე მინდა დავახასიათო ბატონი ზურაბი კიდევ, ეს ლიტერატურია, მაგრამ ლიტერატური უფრო ფართოდ გაგებით, ის მწერალიც არის და ახლა ამას წინათ გამოვიდა მისი წიგნი, მეტად საინტერესო და ძნელად წასაკითხი, უკაცრავად, ჩემთვის ძიმე ძალიან, რომელსაც ერქვა და ქვია ღვინო მუქი ზღვა. თვითონ სათაურიც ჩანს, რომ ეს არის რაღაცა კავშირი ძველ ელინისტებთან, ხო, ალბათ. და აი შემდეგ თუ დრო მოგრჩება და ალბათ მოგრჩება, იმისთვის ამ წიგნზეც ცოტას ვისაუბრებ. და ახლა მე მინდა გამოვთქვა ჩემი მოსაზრება იმის შესახებ, თუ საიდან წამოვიდა და რა მგონია მე მოდერნიზმი, ესე იგი დილეტანტს, აბსოლუტურად გაუთვითცნობიერებელ ადამიანს ამ საკითხებში. მე მგონია, რომ ეს არის ის არის გაგრძელება, ასე ვთქვათ, ლიბერალური და ჰუმანური იდეების. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ადამიანი დააყენეს ცენტრში, სამყაროს ცენტრში, ჩვენმა აზროვნებამ ჩათვალეს, რომ ღმერთი კი არის რასაკვირველია, მაგრამ ჩვენ ვართ მისი გამოვლინება და რომ ადამიანი არის სწორედ ის, რის გარშემოც ტრიალებს ყველაფერი. და ადამიანს არ კიდევ უდიდესი საჩუქარი ღვთისა, ეს არის მისი ნება და მან თვითონ უნდა აერჩიოს, აი ცისკენ წავიდეს თუ ქვესკნელისკენ, აი ესეთი საფუძველიოდას. და პირველმა ეს გამოთქვა, რამდენადაც მე ვიცი, ასეთი კაცი იყო პიკო დე ლა მირანდოლა, ხო? აი მას მიერ იყო, მას არ დასცალდა გამხდარიყო სრული ლიდერი, აი ადრე გარდაიცვალა, მაგრამ იყო ერთ-ერთი ბრწყინვალესი წარმომადგენელი აი ამ აღორძინების პერიოდისა, ისიც ფლორენციის სკოლის წარმომადგენელი იყო. და ეს არის ფესვები მოდერნიზმისა და მე შემდეგ მოდერნიზმი შემოვიდა, ეს იდეები შემოვიდა უკვე კათოლიკურ კათოლიკობაში და კათოლიკებმა დაიწყეს ამდენთაც, ვიცი რა. ხო და აი თუ დაკმაყოფილებთ ჩემი ასე ვთქვათ ეს ფესვები, შეგიძლიათ დაკმაყოფილდეთ თუ არა და ესე იგი გამაკრიტიკეთ და გააცნობთ ეს. გაკრიტიკებას პლუს დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ჩემი მოწვევისათვის. ეს სიამონებით უყურებ ხოლმე ამ გადაცემას. რა შეეხება დილეტანტიზმს და ასე შემდეგ, არა, ნუ ახლა პრინციპში თუ ყოველთვის ძალიან საინტერესოდ ებნებით ხოლმე სხვადასხვა თემებს. არა, დილეტანტიზმი სანამ ზღავისი პარ გუნია. არც მე ამიმშნია დილეტანტიზმი, ეხლა საერთოდ დილეტანტური ეპოქაა. კი. ყველა დილეტანტური ვარ. ახლა დაუბრუნდეთ თვითონ საკითხს. ხო, მე პრინციპში თად ვერ დავისახმები, ესე იგი, ასეთ მიდგომას. იმიტომ რომ თვითონ მოდერნიზმის სპეციფიკაზე ვილაპარაკებთ, იქ სულიად საპირისპირო პროცესებთან გვაქვს საქმე. არა, რაც შეეხება რომ ნაწილობრივ დასაბამი გულისხმობს და დაკავშირებულია აი ამ ლიბერალიზმთან, ეს კი, იმიტომ რომ ის პროცესები, რომლებმაც საბოლოო ჯამში განაპირობა მოდერნიზმის წარმოშობა, რაღაცნაირად შეიძლება დაუკავშიროთ მე-18 საუკუნის ბოლო პერიოდს, საფრანგეთის ბურჟუაზიულ რევოლუციას, გამანათლებლობას, უდავოდ. მაშინ დაიწყო რაღაც ისეთი, რამაც გამოიწვია ძალიან დიდი ძრები ადამიანის მენტალობაში, ევროპელი ადამიანის მენტალობაში, კულტურულ აზროვნებაში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ავტორი ამას უკავშირებს კიდევაც ვულკანის ამოფრქვევას. 1783 წელს ამოხეთქა სკანდინავიაში ვულკანმა ლოკი ერქვა. ვულკანს ლოკი, სკანდინავური ღვთაება, ცეცხლისა, საოცარი ინტრიგანი და განხეთქილების მთესავი ღვთაება იყო მთელი, ასე ვთქვათ, ეს სკანდინავური მითოლოგია. სწორედ თავდება იმ დიდი, ასე ვთქვათ, არცხით, რომელიც ერთ-ერთი წინაპირობას ლოკის იყო. უბრალოდ ეხლა ეს რაღაც მითოლოგია, ესეც არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ აი ეს რაღაცნაირად დიდი ძრები დაიწყო მაშინ. აი დიდი ძრები დაიწყო, რამაც გამოიწვია რა ის, რასაც შემდეგ შეიძლება დავარქვათ ხელოვნებისა და ცხოვრების გამიჯვნის პროცესი.
კლასიკური ხელოვნება ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი იყო. არც ეს კლასიკოსი ავტორი რემბრანდი იქნება, ვერნერი თუ ვინმე სხვა, მუზეუმებისთვის არ ხატავდა. ისინი ხატავდნენ ან ყოველდღიური ინტერიერისათვის, ან საეკლესიო ინტერიერისათვის, ხო? ის იყო ყოველდღიურობის ნაწილი, შემადგენელი იყო ცხოვრებისა, რომელიც თავისებურად განმარტავდა ცხოვრებას. ის რაც ხელოვნებმა უნდა აკეთოს. კი. განმარტოს, ამათ ხელოვნებმა კულტურამ საერთოდ განმარტოს ის გარემო, რომელშიც ადამიანი არსებობს. და აი, სადღაც მე-19 საუკუნის შუა პერიოდიდან, მანამდე უკვე რომანტიკოსებიც ამას ხელს უწყობდნენ, მე-19 საუკუნის შუა პერიოდიდან იწყება დაშორების პროცესი. უბრალოდ ხელოვნება იწყებს თანდათან თავის თავში ჩაკეტვას. უკვე იგი აღარ ცდილობს ილაპარაკოს ყველასათვის გასაგებ ენაზე, არამედ იწყებს დაფიქრებას უფრო საკუთარ თავზე, ისე იგი საკუთარ თავში იკეთება. საკუთარ გამოსახულობის საშუალებებზე იწყებს. თანდათან მუსიკა აღარ არის ისეთი ჰარმონიული. ისulis first მუსიკაში შედება დისონანსები და კლასიკური ჰარმონიის რღვევის ერთ-ერთი ყველაზე დიდ ნაწარმოებად მიჩნეული არის რიხარდ ვაგნერის ტრისტანი და იზოლდა. იქ უკვე რომანტიკული ჯერ ბეთჰოვენმა ხო დაანგრია კლასიკური ჰარმონია, კლასიცისტური ჰარმონია, ხო და შემდეგ უკვე ეს რომანტიკული ჰარმონია ბეთჰოვენისა, იმის დაგრევას იწყებს უკვე რიხარდ ვაგნერი ტრისტანი და იზოლდაში. და მუსიკაში შემდეგ უკვე ამოდივართ ექსპრესიონისტებისკენ, რიხარდ შტრაუსისკენ, სადაც კიდე უფრო რთულდება დისონანსების სისტემა და შემდეგ ესე მივახცევთ უკვე კლასიკურ მოდერნისტულ მუსიკამდე, რომელსაც წერდნენ ახალი ვენის სკოლის წარმომადგენლები, შონბერგი, ბერგი, ვებერნი და ასე შემდეგ. მოგვიდეთ, დაშორება იწყება. დაშორება იწყება ფერწერაშიც. იმპრესიონისტები უსვამენ ხალხს ამას, პირველი სწავლისა, მათთვის ფოტოგრაფირება, ანუ რეალური ასახვა და ობიექტური ასახვა რეალობის აღარ წარმოადგენს არავითარ ინტერესს, ისინი მუშაობენ ფერზე. თვითონ უშუალოდ გამოსახულობის საშუალებას. ძან ოსკარ ვაილდი მოგეხსენებათ, მე-19 საუკუნის. ისიც მოდერნისტი. არა, ის არის ის, ვინც ამზადებს მოდერნის შემამზადებელია. ის იყო ეგრეთ წოდებული დეკადანსის წარმომადგენელი. ანუ კლასიკური ტრადიციული დაცემის ეგრეთ წოდებული. მე არ მიყვარს ეს სტილი, მე თვითონ შესანიშნავი ხელ გენიოსი იყო. შესანიშნავი ხელოვანი იყო. რომელმაც უფრო მეტი პრობლემა წაუყენა იმ დროინდელ ლიტერატურას. კლასიკური ლიტერატურას ყოველთვის ქონდა პრეტენზია გარკვეული მოსამართლის პოზიციის დაჭერისა, განსჯის რაღაც იურიდიული ელემენტები ყოველთვის ქონდა და მან თქვა, რომ არანაირი მომენტი არ არის მნიშვნელოვანიო, იურიდიულიო და არის კარგად დაწერილი წიგნი ან ცუდად დაწერილი წიგნი. არ არსებობს უზნეო წიგნი და ზნეობრივი წიგნი. ეს უკვე დიდი, ასე თქვა, ნაბიჯი იყო ამ მართულებით, თვიანად რომ მოختارიყო დაშორება. წინა პირობები კიდევ ასეთი აშურებისა ხდება ლიტერატურაში, რუსულ ლიტერატურაში. ერთ-ერთი უნიშნულოვანესი წინა მოდერნისტული ნაწარმოები, რომელიც ხელს უწყობს შემდგომში უკვე მე-20 საუკუნის, არა მარტო ლიტერატურის, ამეთ აზროვნების, ფილოსოფიის განვითარებას. ეს არის დოსტოევსკის დარანის კაცის ჩანაწერები, ანუ ზაბიესკის პატპოლია, სადაც აგრეთვე იწყება ამ კლასიკური ტრადიციული სტილის რხვევა, ყველა თვითონ ზაბიესკის ღირებულებების გადაფასება. ის რაც ნიცშემ თავის ფილოსოფიაში აიყვანა უკიდურეს დონემდე და მოუწოდა ესე იგი რომ ფასეულობათა გადაფასება დაგვეწყო სრული. აი მე არ ვიცი რა ძვრები განაპირობებდა ამას. რა მოხდა ბუნებაში მაშინ, რა ვიცი, რა განაპირობებს აი ეს ძვრებს კულტურაში, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად უპრეცედენტო აფეთქება იყო კულტურაში. აფეთქება იყო მაინც თუ ევოლუცია. აა რაღაც მომენტში მაინც აფეთქების სახე ქონდა. კი, რევოლუციურად ფიცარდებოდა, მაგრამ აი აფეთქების ნიშნები მაინც იყო აშკარად, იმიტომ რომ ჩვენთვის მოდერნიზმი არა მარტო ხელოვნების განსაზღვრული ტერმინი არამედ კულტურისა და პოლიტიკისაც კი. მე პოლიტიკაშიც მეგულება მოდერნისტები, ლენინი, სტალინი, ჰიტლერი, მუსოლინი მოდერნისტები იყვნენ. Ну, თუ ამ სიტყვას აღვიქვამთ, როგორც ზოგად კულტურულ ტერმინს, იმიტომ რომ მათ შორის, ესე იგი, მათ სტილისტიკასა და იმდროინდელი მხატვრების სტილისტიკას და ლიტერატურების სტილისტიკას და პრინციპებს შორის ძალიან ბევრია საერთო, რომ აღარაფერი თქვა იდეოლოგიაზე, იმიტომ ძალიან ბევრი მოდერნისტი წერალი იდეოლოგიურად ფაშიზმის დაუშვათ. ან ფაშიზმის იდეებს ატარებდა სადღაც გულის სიღრმეში ან ბოლშევიზმის იდეებს. იყვნენ ასეთი ავტორები. თან შესანიშნავი პოეტები. ეს უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი ერთმანეთზე დაჭაჭულია. პოლიტიკა წერდება. აბსოლუტურად პოლიტიკა მეცნიერებაა, ხო? ხა მე თქვენ შემზე უკეთ მოგეხსენებათ, როდის მოხდა ატომის დაშლა.
დაახლოებით იგივე პერიოდია, ხო, მე 20 საუკუნის დასაწყისია, ხო, ესე იგი ატომის დაშლა ხდება. ამავე დროს ხდება პირველი მსოფლიო ომი, სადაც პირველად გამოიხენეს აი ესეთი ძლიერია რაღი და ხალხს ახსოვს, რომ ისინი ხედავენ უკვე დაფლეთილ ტანს ადამიანისას. ან ქიმიური შეტევის შემდეგ მარქსიზმს თუ დავეკითხებით, მაშინ ისინი თვლიდნენ, ყოველ შემთხვევაში ასე გვასწავლდნენ ჩვენ, რომ ეს სულ ყველაფერი არის განპირობებული იარაღის, ესე იგი, ცვლით. იარაღის სასრული იარაღის კი არა, ეს სამუშაო იარაღი. სამუშაო იარაღი. ხო, არა, არა, მაგრამ ეს ძალიან ჩემი აზრით ეს პრიმიტიული პრიმიტიული გამარტება, რა თქმა უნდა, გასილებს უფრო სრული პრობლემები ხდები, თვითონ ყოფიერების გაგება იცვლება. ხო, ჩემი ძნელია ახსნა ამისი, მაგრამ მარტო იარაღით აქამდე ისე თქვა, ვერ მიხვდა. ალბათ ამაში ჩართული არის კიდე უფრო ისეთი ძალები, მაგალითად როგორიც არის მზის ზემოქმედება ჩვენზე. უდავოდ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლოს ბიოლოგიური არსებებიც ვართ, ნაწილობრივ, ხო? მე ხედავ ცხოველების და ღვთაებრივის ნაერს წარმოვიდგინე. ესე იგი, აი თქვენი აზრით, ეხლა როგორც გავიგემია, მოდერნიზმის მთავარი ნიშანი ის არის, რომ გამოეყო ყოფას, ხო? ხო, და ამით მე ნაწილობრივ უპასუხე თქვენს მიერ, ასე თქვა, შემოთავაზე. მაგრამ უბრალოდ ეს არის წინააღმდეგე. ეხლა ბოლომდე მე, ეხლა მე და ბოლომდე შევეწინააღმდეგო იმას. მაინც აი ეს რენესანსული ჰუმანიზმი, თქვენ ახსენეთ პიკო დე ლა მირანდოლა და ავტორები, რენესანსული ჰუმანიზმი არის ის, რასაც მოდერნიზმი უპირველეს ყოვლისა უპირისპირდება. ხელოვნებაში, უპირველეს ყოველ შემთხვევაში ხელოვნებაში. ხელოვნებაში კი, მაგრამ იდეა ის არის, რომ ადამიანია მთავარი. აა, პირიქით, მოდერნისტთან დაკავშირებით ჩვენ იყენებთ ასეთ ტერმინს დეჰუმანიზაცია. ეს მოდის ხოსე ორტეგაი გასეტის ტერმინია დეჰუმანიზაცია და სწორედ აი ამ რენესანსული სუბიექტურობის და საერთო სუბიექტურობის წინააღმდეგ მიმართული ტერმინია. იმიტომ რომ ფილოსოფიაშიც კი სუბიექტივიზმის წინააღმდეგ მიდის მთელი ფილოსოფიური სკოლის მუშაობა, ეს არის ჰუსერლი თავისი ფენომენოლოგიით და ყოფიერების ფილოსოფიის წარმომადგენლებიც, თქვა ჰაიდეგერი და ასე შემდეგ, იქაც სუბიექტობის წინააღმდეგ არის და პოეზიაში ხო პირდაპირ, ესე იგი, ალბათ ლოზუნგების დონეზეც კი ილაშქრებენ ამის წინააღმდეგ. ტომას სტერნზ ელიოტი, ერთ-ერთი უდიდესი მოდერნისტი პოეტი, ნობელის პრემიის ლაურეატი, თავის შესანიშნავ თეორეტიკოსი იყო. თან ისვიათია, რომ დიდი პოეტი არის ესეთი კარგი კრიტიკოსი და ამერტიკოსი. ფაქტობრივად ერთ-ერთი მე არ მეგულება კიდე სხვა ესეთი ლიტერატურაცული და კრიტიკოსი, როგორც იყო ტომას სტერნზ ელიოტი. იმას აქვს უზარმაზარი რაოდენობით ესეები და ანდირაოდენობით ესეები ამ საკითხთან დაკავშირებით და ზოგადად პიეკით ის უპირისპირდება რენესანსულ სუბიექტივიზმს, რენესანსულ ჰუმანიზმს და უშუალოობას მარკეული გაგებით, იმიტომ რომ მიაჩნია, რომ ასეთი რამ ამცირებს, ასუსტებს პოეზიას. უფრო ნაკლებ, ესე იგი, ამარტივებს მას. Ну, ეს შეიძლება მე ყოველ შემთხვევაში ასეთნაირად შემიძლია გავიგო, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი ნაბიჯი, ну, დაუშვათ საწინააღმდეგო მიმართულებით, მაგრამ მაინც აკეთებს. ხო, მე მაგ კონკრეტული ნაბიჯები იყო. ის აკეთებდა აქცენტებს. მან სადა აი ნიჩესეული ლოზუნგი გადაფასება ფასეულობათა მართლაც ჩაედარებინა თავის ლიტერატურაცოდნეობით, კულტურის ისტორიის თვალსაზრისით და ლიტერატურის თვალსაზრისით და იგი აქცენტებს აკეთებდა სწორედ ესე იგი რენესანსის იქითა და აქეთა პუნქტებზე, ესე იგი რენესანსამ რენესანსამდელ ეპოქაზე. პროტო რენესანსი ქვია. ამას ესე იგი ანუ შემამზადებელია რენესანსისა, ეს არის მე-19 საუკუნეში გაჩნდა ასეთი მოძრაობა პრერაფაელიტები თუ ასე ვთქვა, პრერაფაელიტები ანუ რაფაელამდე ფატრობაზე იყო აქცენტი მათთვის და ხელოვნება, იკონოგრაფიაზე, ხო? აი ესე იყვნენ რაფაელამდელი, ესე იგი გვიანი შუა საუკუნეების და ესე რენესანსამდელი მხატვრები, ფრანჟელიკო, ჯოტო და ასე შემდეგ, რომლებიც სხვა პრინციპებით, ჯერ კიდევ ასე თქვი რენესანსული პერსპექტივით არ მუშაობდნენ, ჯერ ისევ სიმწყითი შუა საუკუნოვანი იკონოგრაფია ჰქონდათ. ეს იყო პოეზიაში დანტე. ელიოტისათვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პოეტი, აბსოლუტურად. და ესე იგი ის, ასე ვთქვათ, ემიჯნება დანტესისთვის. პირიქით, ისთვის უაი დანტეა პოეზია. დანტესნაირად უნდა წერდეს პოეზია. დანტეს მერე ერთი სიტყვა. და რენესანსული პოეტები, რენესანსული ავტორები უკვე სწოდავენ. ისინი დანტესავით ვეღარ ეკნიანის ხატვა. თვითონ ის დანტე არის წყარო იმ რენესანსის. რა თქმა უნდა, დანტე ისეთი მასშტაბის სამყაროა, ფაქტობრივად, იქნა ძალიან რაღაცა, მაგრამ ფაქტია, რომ დანტე გასაკეთებელი ფართოა ვიდრე რენესანსი და სწორედ აი ამ არარენესანსული ასე იგი ზე სუბიექტური პოეზიის ნიშანია. და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი იგივე ელიოტისათვის პოეზიის ისტორიაში, ეს არის სწორედ მანიერიზმის და ბაროკოს პოეზია, ანუ რენესანსის დაცემის პერიოდის პოეზია.
ეს არის ეგრეთ წოდებული მეტაფიზიკური პოეზია, ინგლისში, ჯონ დან და მისი სტილის სხვა მიმდევრები. არის ესპანეთში დონ ლუის დე გონგორა ი არგოტე, გონგორიზმი, იტალიაში ჯამბატისტა მარინო, საფრანგეთში რონსარი და ასე შემდეგ. და იგივე ანალოგები ჩვენ ხდება ფერწერაშიც. პიკასოს თქვა, რომ მისი ყველაზე მნიშვნელოვანი წინამორბედი არის რიბერა და სურბარანი, ეს მეჩვიდმეტე საუკუნის პირველი ნახევრის ესპანელი მხატვრები. და აი პიკასო მაგალითად შეიძლება ჩაითვალოს მოდერნისტად. პიკასო გაქანებული მოდერნისტი. მოდერნისტი. პიკასო არის მოდერნიზმი. მოდერნიზმი არის პიკასო ფაქტიურად რა, ანუ ასო აბსოლუტურად. რომ პიკასო ისე სხვადასხვანაირი არის, ხო? კი, სხვადასხვანაირი რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ თავის კუბიზმიდან დამთავრებული აქვს ნეოკლასიციზმამდე. ნეოკლას არა, ნუ ისიც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა, ასე თქვა. მისი მასშტაბი. იდეს ხომ მეორებთ, თუ იგივე ტომას ელიოტთან შეიძლება რაღაცები დავიჭირო უკვე, რაც მოდერნიზმს სწუდება. ასევე უდიდეს კლასიკოსთან მოდერნიზმის, როგორც არის ჯეიმს ჯოისი, იქაც ხედავ უკვე გარდამავალ რაღაცებს, ესე იგი გამოდის მოდერნიზმიდან და უკვე გადმოყავხა რაკეთ პოსტმოდერნიზმში. ახლა ესეთი ну ცოტა ისე უნდა გავიმეორო ეს სიტყვა დილეტანტური, აი ნუ ჩემთვის რომელიც არის უტილიტარული ეს ვექცევი ლიტერატურას ისე რომ აი სიამოვნებს თუ არა იმის კითხვა და სხვა ისინი მე არ ამბობ. ხო, არის ესეთი მიდგომა საერთოდ ლიტერატურაში. მომწონს თუ არ მომწონს? თუ არ მომწონს გადავაკეთებ და ამერიკელი პოეტი ქარი რომ მას თქვა რომ არსებობს ორგვარი მიდგომა ლიტერატურისადმი: ეროტიკული და ჰერმენევტიკული. ესე იგი არის მოთხოვნილება რომ განმარტო ის რაც კითხულობ. ანუ ჰერმენევტიკა სწორედ განმარტებას ნიშნავს და არის უბრალოდ ისევე კონდეს ისეთი ურთიერთობა კონდეს ტექსტთან როგორც საყვარელ არსებასთან, ანუ ეროტიკული ურთიერთობა და ის რომ ორივე საერთოდ არსებობს. ორივე საერთოდ არსებობს უთქმელად. და აი ასეთი ამ თვალსაზრისით ეს საერთოდ მაინტერესებს, კი მაგრამ აი რა საძლევს აი ჩემისთან ამ კითხვას, რა საძლევს იმის ცოდნა ეს მოდერნიზმი ქვია ამას? პოსტმოდერნიზმი თუმცა ის თავისთავად მაინტერესებს ეს დამოუკიდებლად. თუ დამოკიდებლად გაინტერესებს, მაშინ რაღაცას გაზრდა. თუ არ გაინტერესებს, უბრალოდ არ ჭირდებათ ეს ტერმინები, რა თქმა უნდა. აბსოლუტურად. სხვა არის აუცილებელი რაღაც. აი, დაუშვოთ მე არა და საერთოდ ეს აი, რამდენადაა საჭირო აი ესეთნაირად ჩაღმავება და დაყოფა, აი, დაჯგუფება, ეს სისტემატიკას გავს აი რაღაცას ბიოლოგიაში. ადამიანს რა აქვს მოთხოვნილება, ხო? რაღაც თქვენ ფიზიკოსები ბრანდებით, ხო? თქვენ არ უნდა დამისვათ. ეგ შეკითხვა, იმიტომ რომ სისტემისადმი ყველაზე უფრო და სახელები გარკვეული კატეგორიებისადმი და ასე შემდეგ, ვიდრე კიდევ ყველაზე უფრო ანაკაფაქტია. იგივე აქვს ჰუმანიტარებსაც. რაღაც ისადმი სახელი. და ხარისხება რაღაცა გააზრება. მე თქვენ მეცაც გეტყვი. ყველაზე საინტერესო, ყველაზე მნიშვნელოვნად ეს სამუშაო ჩაატარა უკვე პოსტმოდერნიზმის ეპოქამ. უშუალოდ მოდერნიზმის თეორიული გააზრება მოახდინა პოსტმოდერნიზმ. იმიტომ რომ თვითონ პოსტმოდერნიზმის სპეციფიკა ისეთია, რომ მას აინტერესებს უპირველეს ყოვლისა უკვე შექმნილი ტექსტები, შექმნილი ხელოვნების ნაწარმოებები, საიდანაც იგი ხედავს გარე სამყაროს. ეს არის პოსტმოდერნიზმი. ეს არის პოსტმოდერნიზმი. პოსტმოდერნიზმის კლასიკური სიმბოლო ჩემთვის არის დონ კიხოტი. დონ კიხოტი როგორც არა ის სენტიმენტალური რაინდი, რომელიც უფრო სწორედ წარადგინოს სარაინდო რომანების შესახებ. არამედ ადამიანი, რომელიც მოექცა ტექსტების წყვეობაში. დონ კიხოტის სინდრომს უწოდებენ. ასე რომელიც გარემოს ვერ ხედავს, არამედ ხედავს იმ გარემოს, იმ ტექსტებიდან გამომდინარე, რომელიცაც იგი დაიტანა. და სხვა შეიძლება ერთ-ერთი უდიდესი ნაწარმოები, რომელიც ეხლაც ითვლება მეოცე საუკუნის აი პოსტმოდერნისტული პროზის წინამორბედად, არის სწორედ სერვანტესის დონ კიხოტი. დონ კიხოტი. იქ არის ისეთი სიმპტომატიკა, რომელიც ხდება მეოცე საუკუნის რომანებში. ანუ თვითრეფლექსიურობა, ანუ ავტორს თავისი თავი შეყავს ნაწარმოებში. ავტორი თამაშობს იმაზე, რომ ეს შეთხზული ტექსტია. არის ახლა ძალიან ბევრი მომენტი, რომელშიც არის. და ქმნის ველს იმ ციგნებისა, თვითონ იმყოფება. თვითონ იმყოფება. მისი ციგნი ძდებს დონ კიხოტის ბიბლიოთეკაში, თუ გახსოვთ, როცა შევლენ, როცა დაბრუნდება პირველ იმიდან და შედიან მგდელი და დალაქი რომ არა რამ გადარეო ეს კაციო და ათვალიერებს ეს ციგნები და დონ კიხოტის სერვატესის მოთხრობები ძდებს. ხო და ამიტომაც ვამბობ, რომ ესე პოსტმოდერნისტვის დამახასიათებელია, სწორედ ასეთი ჩაკეტვა უკვე შექმნილ რეალიებში და ხელახალი წაკითხვა კლასიკის და ტრადიციის. ანუ ის განხეთქილება, რომელიც მოდერნიზმის დროს მოხდა კლასიკასა და მოდერნიზმს შორის, პოსტმოდერნიზმმა უკვე სხვანაირად გაიაზრა. იგი ცდილობს შეაჯეროს, ჰარმონიზირება მოახდინოს აი მოდერნისტური დესტრუქციისა და კლასიკური ჰარმონიისა, ძალიან მარტივად რომ ვთქვა.
და ხელახლა კითხულობს ტრადიციას, ხელახლა იაზრებს, თუ მოდერნისტი წინიყურება, სუ ავანგარდშია. სუ წინახაზია, სუ რაღაც იგი დგენ მიდი. პოსტმოდერნისტი პირიქით ზურგით დგას მომავლისაკენ და ხედავს მხოლოდ წარსულს. ამიტომაც ეს კლასიფიცირება და ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვნად გაკეთდა მისულობაზე 50-იან 60-იან წლებში. და ეს ალბათ ეხმარება იგივე მწერალს და უშო თქვენ გარდა იმისა რომ ლიტერატურა ხართ მწერალიც ახალთ რა. აი ეს ცოდნა ეხმარება მწერალს. კიდევ ერთხელ გიგიორებთ, უმეტესობა პოსტმოდერნისტი მწერლებისა არიან თან ლიტერატურას ცნობები. კითხულობენ ლექციებს ლიტერატურაში, წერენ წიგნებს ლიტერატურაზე და უმეტესობა მათგანი მე ესე განმარტავ პოსტმოდერნისტული პროზის ძირითად პრინციპს. რომ როცა ავტორი ამბის თხრობასთან ერთად, როცა ამბავს მოგიცხრობთ, ხო? თხრობის ამბავსაც მოგიცხრობთ ამასობაში. და ესე იგი, თვითონ უშუალო წერის პრინციპებზეც წერენ. ამას ქვია მეტაპროზა. ესე იგი, ეს ცოტა მოძველდა მაშინ, აი ესეთი ხუმრობა იყო ინგლისური თუ გახსოვთ, რომ ერთ მხატვარი კრიტიკოსს ერთ თვით ეუბნება, რომ შენ რანაირად შეგიძლია მე გამაკრიტიკო, რაც არასოდეს არაფერი დაგეხატავს. იმან უთხრა მე კვერცხიც არ დამიდიაო, მაგრამ ერბოკვერც ქათამზე უკეთესად შევაფასებ. აი ეს დრო ეტყობა უკვე გადავიდა, მოდიდან აღარ არის, არ არის დაყოფა ასე ვთქვათ, კრიტიკოსებად და წერილებად. მეცად გეტყვით, რომ თვითონ ლიტერატურ შემოქმედება, ხატრული პროზა რასაც ქვია და ლიტერატურა და კრიტიკა, თვითონ კრიტიკა, ლიტერატურული კრიტიკა იძენს ხალხის ხატრული პროზის ელემენტებს ამშილად. ისინი ერთმანეთისაგან შესხულობენ რაღაცებს, რომ ეს ზღვარი მოიშალა თეორიასა, ანუ მეტა ენასა და ენა ობიექტ შორის. ცოტა ეს სტრუქტურალისტურად ვთქვათ. მოიშალა ეს იერარქია, ანუ ზოგჯერ მეტა ენა ენა ობიექტად იქცევა და ენა ობიექტი არის მეტა ენად. ეს მის ანუ თეორია თეორიაზე იწყებს ლაპარაკს თეორიის საგანი. ეხლა კიდევ ერთი ტერმინი, რომელიც აი ახსენეთ კიდევაც, სიტყვა ავანგარდი, რომელიც აი შემოიჭრა ჩვენას, უყოდანი ეს ავანგარდი, ეს არის ამ ავანგარდთან დაკავშირებით მართლა რაღაც ძალიან ბევრი გაუგებრობაა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ არ ამატო ჩვენთან სვაგანას ვარ, პრინციპში რაღაცნაირად შეიძლება ეს გავარკვიოთ და დავალაგოთ, იმიტომ რომ ჩემთვის ავანგარდი ეს წინა მოდერნისტული წარმონაქმნია. დღევანდელ დღეს რო ვაპარგვენ ავანგარდზე, ეს ან რაღაც გვიან მოდერნისტული გამოვლინება, ან თუ ტერმინი პოსტმოდერნისტული ავანგარდი არის წინააღმდეგობრივი ტერმინი, ეს ძალიან არ არსებობს, ოქსიმორონია, ეს უცებ გამომიცხავ რაღაცა. ავანგარდი ეს არის ტიპიური მოდერნისტული წარმონაქმნი. და კარგად ამჟღავნებს თვითონ ავანგარდი ამ მოდერნიზმის ძირითად ესთეტიკურ პრინციპს, რომელიც შეიძლება ამოვიკითხოთ, ну, შეიძლება კი არა ესეც მოხდა. ჰერმან ჰესეს აქვს ესეთი რომანი დრამანის მგელი. დრამანის მგელი შტეფენ ვოლფ 27 წელს მოდერნისტული რომანია და იქ ერთ-ერთი პერსონაჟი მაგიური თეატრია ესეთი რაღაც. და ჩადის იქ და იქ არის ატრაქციონი ესეთი მაგიურ თეატრში. ესეთი უცნაური ატრაქციონი, რომ დროის ქცევა სივრცედ მუსიკის მეშვეობით. დრო უნდა გარდასახოს სივრცედ მუსიკის მეშვეობით. აი ეს არის ჩვენთვის მე მეთქვათ მოდერნისტული ესთეტიკის ხერძი. მოდერნისტები ისწრაფოდნენ წმინდა სივრცისაკენ. ფერწერაში ეს არის აბსტრაქციონიზმი. დრო გულისხმობს კონტექსტს, გარემოსთან რაღაც მიმართებას, წარსულთან, აზრთან, მომავალთან. ისინი გარემოს აბსოლუტურად ანგრევენ და უარყოფენ, მათ აინტერესებს თავისთავში ჩაკეტილი ფენომენი. მხატვრული ნაწარმოები უნდა იყოს თავისთავში ჩაკეტილი, სრულფასოვანი, მხოლოდ თავისთავზე დამოკიდებული ტექსტი. ისიც რაღაც მინდა სივრცულთვისებს უნდა ატარებს. მეცაც გეწყვით, ისინი ცდილობდნენ აეღორძინებინა რაღაც არქაული პლასტები. არქაული სამყაროდან გამოტანილი თემატიკა ერწმოდა დღევანდელს, ანუ აი ეს ორი დროში დაშორებული ორი მოვლენა ერთმანეთს ერწმოდა ამ წმინდა მეტაფორულ სივრცეში. ამას აკეთებს ჯოისი თავის რომანში, ამას აკეთებს ელიოტი თავის პოეზიაში. ისინი ისტრაფია წმინდა სივრცე და ავანგარდიც ერთ-ერთი გამოხატულებაა აი ამ წმინდა სივრცულობის კონცეფციაზე. ავანგარდი არის აბსოლუტური ნახტომი აბსოლუტურ მომავალში. ის სულ მომავალში. მას დღევანდელობა არ აქვს, ის ყოველთვის წინ უსწრებს თავის თავს. და სულ მომავალი, სულ აბსოლუტური მომავალი სივრცეა, ეს არ არის დროითი მომენტი, დროს სჭირდება აწყო წარსული, ხო? ეს ყველაფერი აბსოლუტური. ამიტომაც ავანგარდი მაინც არის, რა თქმა უნდა, წინა მოდერნისტული მოვლენა, რომელიც უფრო დესტრუქციულია, რა თქმა უნდა, თავისი არციტის ანგრევს ტრადიციას და ცდილობს ნაბიჯი გადადგას წინა. და როცა პოსტმოდერნი ეს ძალიან საინტერესო თემას მივანდექით ახლა.
დროის და სივრცის. ხო, თუ როგორც ფიზიკოსი ფიზიკოსი ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და საერთოდ აი აზროვნებაც აი ამ ცნებების ტრანსფორმაციის შედეგ. ტრანსფორმაცია არის მისი აღქმის ცვლილების შედეგი არის კულტურაც მე მგონი და ბევრი სხვა რამ. რა თქმა უნდა. ხო, ბევრი სხვა რამ და ეს აი ხშირ შემთხვევაში აი ფიზიკოსები დღემდე ფიქრობენ იმაზე თუ რა არის დრო, რა არის სივრცე. Да, ну, ბოლოს, მაგრამ მაინც ვერ მივიდნენ იქამდის იმას უკეთეს განმარტებამდე, რაც ქონდა ნეტარი ავგუსტინეს აქვს. ძალიან დიდი და ვრცელი მსჯელობა ამის შესახებ. ხო, მართლაც კარგად ვერ ისიც ბოლომდე ვერ გაერკვა როგორ ჩანს. იმიტომ რომ იმისში გარკვევა შეუძლებელია ეტყობა და ალბათ თვითონ დრო და სივრცე ისეთი რამე, რაც მუდმივად უნდა იფიქრო და მაშინ გამოდის აზროვნება. ეს ერთ-ერთი ნაწილია ცხადია ჩვენი აზროვნების მთლიანად ის არ არის. და უფრო მეტიც აი მინდა ვთქვა ასეთი რომ თანამედროვე ფიზიკა დაუშვათ მივიდა იქამდის აი არსებობს ესეთი ინშტეინის პარადოქსი, მაგრამ პარადოქსზე არ ვიწყებ. დავიწყებ და პრაქტიკას არის ბორისა და ინშტეინის კამათში წარმოიშვა ის პარადოქსი და შემდეგ განვითარდა ეს. პარადოქსი დღემდე ვითარდება და საბოლოო ჯამში მივიდნენ ასეთ დასკვნამდე, რომელიც აი ესე ფილოსოფიურად ასეთნაირად შეიძლება ჩამოვაყალიბოთ, რომ იმ შემთხვევაში შენ თუ ჩვენ სამყაროს განიხილავ როგორც ობიექტ, შესწავლის ობიექტ, ამის აუცილებლად უნდა ჩართო შენი საკუთარი აზრების, აზროვნების უნარი, რომელშიც ეთყობა რაღაცა დევს წინასწარ, ჩადებულია წინასწარ რაღაცა ცოდნა. ნუ აი ესე ხება იგივე ფილოლოგიაში ხომსკის თეორიას ამას ერთება. აი იგივე არის. იგივე არის ლიტერატურაშიც, მე რო პოსტმოდერნისტულ თვითრეფლექსიურობას ვახსენებდი, როცა ავტორი რაღაცის წერის დროს საკუთარი წერის ფაქტსაც აფიქსირებს იმ სამყაროში, რომელსაც იგი აღწერს. ეს იგივე აბსოლუტურად. ეს იგივე. იმიტომ რომ მეგონ კანტინან მოდის ეს ცდის შესაძლებლობის პირობა არის სიგთავადის საშუალებები, რომლითაც ჩვენ ვაყალიბებთ ცდას. ეს მომენტი, ასე ვთქვა, თვითრეფლექსიური მომენტი ეს ჩანს და პოსტმოდერნისტულ ლიტერატურაში, ხელოვნებაში არის ასეთი მომენტი, რომ საკუთარი სუბიექტური, ანუ საკუთარი ხედვის საშუალებების თემატიზირება და მათი გააზრება. კლასიკაშიც იყო, როგორც აი მანერისტულ კლასიკაში, რომელიც მოდერნისტებს ასე მოსწონდა, ბელასკესი ზურგი თავის თავს მიახატავდა ხოლმე ოლბერტის ხელში. კი, ეხლა მაშინ მიდა ცოტა სარკის ეფექტები თამაში უდიდეს პოსტმოდერნის პატივა ნაბოკოვსაც, მაგრამ სარკეებზე აკაცხოთი ეხლა მე მინდა დაუბრუნდე იმას, რაც თქვენ გძანეთ, აი კერძოდ იმ ტერმინოლოგიას, რომ აი სტალინი, ლენინი, მოდერნისტები, ხო? და მეორე მხრივ ეს მოდერნისტი სტალინის და ლენინის ყველანაირად განსაკუთრებით სტალინი, ყველანაირად ებძოდა აი ამ ტერმინს, ვიდრე ტერმინს თქო, ტერმინი. მოდერნიზმი ეს იყო რაღაცა ბურჟუაზიული ცუდი, დამანგრეველი ა ვერ ხედავდა ადამიანს შემისავით პირიქით იქ სწორედ ადამიანი იყო მთავარი მიუღედავად იმის ასე იყო თუ ისე არა სტალინი ავანგარდისტი საკუთარ მე ხო ადამიანი ვარ და ჩემ სულში ჩაძრომაც აი ადამიანი სტალინი იყო პოლიტიკური ავანგარდისტი იგი სახავდა რაღაც აბსოლუტურ მომავალს რომელიც აჰა ამხრივ სულ ესე იგი სხვა აგრესტო დანგრევა ტრადიციის წინა მოდერნისტული დანგრევა ტრადიციის დანგრევა ტრადიციული რეგულირებებისა და რაღაც აბსოლუტურად ახლისაკენ წაყვანა მასის. რა შეიძლება ჰიტლერს დაუშვა? და ამიტომ იყო დაუშვათ კომუნისტი პიკასო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არამარტო პიკასო, არამედ უამრავი ხალხი, არამარტო კომუნისტები, არამედ მაოისტები და ტროცკისტები იყვნენ. ტროცკისტები იყვნენ. ეხლაც ამერიკის უნივერსიტეტებში ტროცკი უფრო დამანგრეველია. ანარქისტია, ნუ სიმპათიურია ტროცკი ის იმ ადამიანებისათვის, ვინც 68 წლის აჯანყებებს ედგა სათავეში ამ სტუდენტურ და ხიპარიკულ მოძრაობას და ეხლა ასაკში რო შევიდნენ, უნივერსიტეტის კათედრის გამგეები და რექტორები არიან და მაინც ტროცკისტობა. რა თქმა უნდა, ტროცკისტობა თუ ინდირებულებს ვერ ამოშლი ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, ისინი ჯერ კიდევ და საკმაოდ ძლიერია მემარცხენეების პროცენტი ამერიკულ უნივერსიტეტებში და ინტელექტუალურ ელიტაში საერთოდ. აი ეს ხათაშორის ის გამახსენდა ეხლა თუ გახსოვთ ნაბოკოვის სიდედრი იყო გაკვირვებული ის სიდედრი მგონი ხო? რომ აი რანაირად შეგიძლია არა ნაბოკოვის და ნაბოკოვის მამის ნაბოკოვის მამა ხო ძალიან ის რაღაც რევოლუციონერი იყო და იდეები აწუხებდა ერთ სიტყვით რევოლუციური და ამასთან დაკავშირებით უთხრა არ მისმის აი რანაირად თვითონ ცხოვრდნენ არაჩვეულებრად 80 მარტო მოსამსახურე ყავდათ რაღაცა ძალიან დიდრები იყვნენ და ძალიან გამორჩეული საზოგადოების გამორჩეული წევრები იყვნენ ყველანაირად ესე იგი და ამ დროს
იბრძოდა პრაქტიკულად თავის წინააღმდეგ და ეს არის მოდა იმ სიდეთს. ასეთი რამე ხდება. სათავეში მეც კარგად არ მესმის ხოლმე რატომ ხდება? იგივე მაროზოვი მაგალითად აფინანსებდა იმ ხალხს, რომელიც უპირებდა იგივე მას მოკლას და მის მოძმეებს. ალბათ რაღაც იმ პერიოდში ეს რაღაც ახლა მოდური იყო. ჩამორჩენილი ვარ ყოფილიყო ასეთი იყო მოდური ძალიან ბევრისთვის ბურჟუაზიული მორალი მართლა რაღაც მოღირჯების და ასე ვთქვათ ჭაობური ყოფის ასახიერება ისინიც აი ეს კლასიკური საკუთრებაზე დამყარებული რა რომანტიკული ფაუსტური ესეთი გარღვევა რა თქმა უნდა უფრო ბევრისთვის უფრო საინტერესო აი ფაქტიურად კი როგორც მემარცხენეები ასე ულტრა მემარჯვენეები ანუ ფაშისტების სწორედ აი ამ იდეებით მოდიოდნენ ფილოსოფიაში. ну да, раче ехება и კიდევ ერთხელ დაბრუნდება ეს ხაზი. პოლიტიკური მოდერნიზმის შესახებ. ჰიტლერთან ხვდებით საპირისპირო ვარიანტს, ესე იგი, ჰიტლერი აკეთებს არქაული წარსულის გაწოცხლებას, ხედავთ. მაგრამ მაინც ახალი არის მისი ახალი რელიგიის შექმნა, ახალი წაკითხვა, ახალი ინტერპრეტაცია, მაგრამ გერმანული მითის, ასე ვთქვათ, გაწოცხლებას რეალობაში. ასე აკეთებს ჯოისი ულისესში ის ხედავთ, გაწოცხლებს ჰომეროსის ასე ვთქვათ არქეტიპულ და საერთოდ ანტიკური საბერძნეთის არქეტიპულ სტრუქტურებს ხოლმე 20 საუკუნის დამდეგის დუბლიჩში. ესეც მითშემოქმედებაა ეგრეთ წოდებული. როგორც ის უსისხლო და პირიქით შესანიშნავი, რაც ადამიანს ამდიდრებს, მაგრამ ეს ნუ საშინა დამანგრეველი და სისხლიანი ასე ვთქვით. ეგ არის. ახლა მაშინ როგორც ჩემს მაყურებელს დავპირდი ცოტა ვისაუბროთ თქვენ ციგნზე. ჯერ აი რატომ ქვია ჯერ თავიდან ესე რატომ ქვია ღვინო მუქი ზღვა, ანუ ეს ჰომეროსიდან არის ალბათ. ხო, ჰომეროსიდან არის ჯოისის გავლით. ჯოისის გავლით ჰომეროსის. ჯერ ერთი ცოტა აი თქვენ იმაში თქვენ ამ რომანი ქვია, არ ვიცი თქვენ ნაწარმოებში ცოტა გამაკვირვა ენამ. ენა არის ძალიან დატვირთული ტერმინებით და დიდი ცოდნით, წარმოგენილი ცოდნით, აი როგორც მაგალითი შემიძლია მოვიყვანო და მე კითხვასაც დავსვამ ისე. მაგალითი ასეთი არის, ნუ ზუსტად შეიძლება ციტატა არ მახსოვს, მაგრამ რაღაცა როგორც ეკოს რაღაცა ქანქარა წერია. მე როგორც ფიზიკოსი ხო გამიჩნდა, ეჭვი რას ნიშნავს ეკოს ქანქარა, დავიწყე ფიქრი და მე მივხვდი მარტო რომ ეს ეთქობა უმბერტო ეკოს ეხება. ხო უმბერტო ეკოს აქვს რაღაც ნაწარმოები. ფუკოს ქანქარა. ხო და აი ესეთი ასოციაციები ესე იგი სპეციალურად არის გაკეთებული და იმაზე არის გათვლილი რომ მე უნდა მქონდეს ის წაკითხული თუ ეს თქვენთვის არის აუცილებელი. იცით რა, ახლა პრინციპში რა თქმა უნდა სასურველია რომ არსებობს ეგეთი გაგება, ნაგულისხმები მკითხველის გაგება. თანამედროვე პროცედურებში. არსებობს ნაგულისხმები მკითხველი, ანუ ის კითხვი რომელსაც ჩვენ გულისხმობ, რომ ამას კითხულობს ამას და გულისხმობ იმასაც რომ მას შესაბამისი ინფორმაცია ამისი გადასახარში მიღებულია. არის რეალური მკითხველი და იდეალური მკითხველი, რომელიც, ну, სულიერად ყველაფერს კარგავს. არის, მაგრამ აი ნაგულისხმები მკითხველი ჩემი, მე ვიცი, რომ იმან ეს ისის და ის ამას გაშიფრავს. რეალურმა მკითხველმა, თუ ის კარგად არის დაწერილი, ის ციგნი, რომელიც სავსეა ეგეთი ალუზიები და ასე შემდეგ, თუ ის კარგად არის დაწერილი, იმდენად რომ ის მკითხველი სიღრმეში ჩაუსლება, უკვე სიამონებას ღებულობს კითხვისაგან და აგრძელებს კითხვას. მაშინ პრობლემა არ არის. თუ წიგს აქვს, შეიძლება ქონდეს უამრავი პლასტი. ხო. კითხულობა შეიძლება ისე ამონოს ერთი პლასტის, ორი პლასტის საკითხვით და მორჩა საკმარისია. მაგრამ ზოგმე შეიძლება ისე ამონოს 6, 7 გაჩნია რამდენი პლასტი ერთი. მე ესეც შეთამბეჭდილება დამრჩა, რომ ეს არის ციგნი თქვენი შინაგან ბოლომდის არ წამიკითხავს როგორც გითხარი. ჯერ ამიტომ ძნელია და ვაპირებ ამას ნემნელა ვკითხულობ. ამის უცებ წაკითხვა ძალიან ძნელია, მაგრამ დაუც სიამოვნებას ვიღებ და ძალიან დიდს, მაგრამ ამისთვის საჭირო დიდი დრო. ჩემთვის. დრო მართლა. აი, როდესაც კითხულობ, მე რაღაც სულ ესეთი ის დამება და არ ვიცი რამდენად სწორი არის, არც კრიტიკოსი ვარ და არც ლიტერატორი რომ ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ მე დამება და ასეთი აზრი რომ ეს ციგნი არის თქვენ თავში რამდენიმე აი ეს დიდი რაღაც სხვადასხვა დარგის ცოდნები, დაუშვათ ოპერის ცოდნა, სიყვარული და ცოდნა, დაუშვათ ლიტერატურის ცოდნა, დაუშვათ ჩვენი ყოფის ცოდნა. ეს ყველაფერი თქვენში არის და თქვენი გმირები აი რომლებიც ჩნდებიან, ისევ თქვენ ახართ და
თქვენ თავშივე გაქვთ ეს ასეთი კამათი, ჩხუბი, ზოგჯერ უცმაწოში სიტყვებითაც და ასე. ხო, არა, ნუ ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა ფლობერი ამბობდა, რომ მადამ ბოვარი ეს მე ვარო. იქ არის ავტორი ფაქტორ თავს შლის სხვადასხვა პერსონაჟებად, სულ სხვადასხვა ხასიათებად და ასე შემდეგ. კი, ავტორისეული მომენტი იქ არის ნაწარმოებში. მე ვცდილობდი ეს მინიმუმამდე დამეყარო. უბრალოდ ჩემი ყოველდღიური გამოცდილება ამ ტიქსი ჩანს. მე მიწევდა თარჯიმად მუშაობა 5 წლის განმავლობაში და საკმაოდ ბევრ ადამიანს შეხვდი ამ თარჯიმობის პერიოდში. ეს გამოცდილება ერთი. ეს იგრძნობა იქ. ეს გამოცდილება ერთი. მანამდე მიწევდა მუშაობა ევროპულ კულტურაზე, ლიტერატურაზე. ის ძველი დაგროვილი გამოცდილება მას შეერწყა და აი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გადმოიღვარა. აი კიდევ ერთი რამ მაინტერესებს თვითონ აი ამ მუშაობის პროცესი, აი როგორ მუშაობდი თქვენ, ეს იყო აი ერთჯერადი ერთი სიტყვა დაჯაკი და სწრაფად დაწერეთ ეს? სწრაფად 4 წელი ბევრი. 4 წელი. ერთი იმიტომ რომ დრო არ მქონდა რა. თილიდან ყოველდღე მუშაობა ამაზე გოჯახებს. ერთი სიტყვა ეს როგორც ლიტერატურმა კიდევ შეაფასეთ და არა მე ძალიან ნელავწერ. ძალიან ნელავწერ და ძალიან თხილ-თხილ ნაბიჯებს ავდგავ. და პრინციპში ვცდილობ და ვინახო შემდეგ რა იქნება. თუმცა ძალიან ძნელია. აი დრო და დრო აი ჩემი ისინი გაინტერესებთ აი ემოციები. დრო და დრო უბრალოდ რაღაცა ისეთი რაღაც გაიწინებს ხოლმე, რომელსაც ვერ მიშვი. არ მისმის რატომ მომწონს აი ესა თუ ის წინადადება, ან ესა თუ ეს იმისი მაგალითია, რომ არ არის აუცილებელი. მე მიქრება, მე ისე მიჩნდება ესეთი ისე. Ну ეს მესმის რომ ეს თქვენ ციგზე კი არ არის საუბარი, ახლა ჩემ თავზე უფრო არის ვიდრე თქვენ ციგზე. თუმცა ვაღიარებ, რომ გადავთვირთე ცოტა ინფორმაციით. კი, ვაღიარებ, რომ მეც რომ გადამეთვირთა ინფორმაციით. იგი, მაგრამ ეს ისიც რა მე როგორც უყურებ ჩემი შინაგანი მოთხოვნილო ფსიქოლოგიური ისა რაღაც ახირება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე არ შემიძლია რაღაც საკითხზე, რაღაც თემაზე მუშაობის დროს არ დავიწყო სადღაც გავუკვალავში ხეთი არის ჩემი უბრალოდ ჩემთვის საყურებელი ლიტერატურა, რომელსაც მე გავიზარდე, ასეთი იყო. ანუ ის ლიტერატურა, რომელსაც მე ახალგაზრდობიდანვე კითხულობდი, ბაროკოს პოეზია იქნებოდა, ანუ იგივე მეტაფიზიკური პოეზია, სადაც როდესაც სიყვარულს უხსნის პოეტი თავის სათრფოს და ისხებს ლაპარაკს მოლეკულებზე, ასტრონომიაზე, გეომეტრიაზე, ესმის ტოპოგრაფიაზე. აი ამ ერთი ელემენტარული ფრაზის ნაცვლად. ან ჩემი უსაყვარლესი პროზაიკოსი ლორენს სტერნი, უდიდესი რომანის ავტორი, ტრისტრამ შენდის ავტორი, რომელიც რაღაც ფაქტება და აქეთ გავლენა, იმათი გავლენა, რა თქმა უნდა, ძალიან სრულად გააზრებული გავლენა, იმიტომ რომ მე ვაშოთ ვაცნობიერებ, რომ მე ამ ტექსტებს, ასე ვთქვათ, აქ შემოვყავს ეს ტექსტები, ჩემი გამოცდილება სრულად გასნობიერებ, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს იწერება დაუშვათ აი პოსტმოდერნიზმის ფანაში, როგორც მის დასასრულს, იმიტომ რომ მე ვცდილობ, რომ ამ ტექსტივე გადავლახო ესა და გავიდე იქიდან, ამიტომ აქედან მოდის ფაუსტური თემატიკა ამ ტექსში, ასე ვთქვათ, აი ფაუსტური გარღვევა აი ამ მდგომარეობაში. აი მე სწორედ ამის ის მინდოდა მეკითხა და თქვენ თვითონ უპასუხეთ, როგორც ლიტერატორი რა მიმართულება არის პოსტმოდერნიზმია, მოდერნიზმია? ეს ხო, იცით რა, ნატკო, მაგრამ უფრო ესე ტერმინია ამასთან დაკავშირებით, ამ ტიპის ლიტერატურას შეიძლება დავარქვა ტრანსავანგარდი. პოსტმოდერნიზმი გულისხმობს უფრო სიჭარბეს ლიტერატურ ნაწარმოებში იმისას, რაც მას კულტურისათვის მისაღებია. მას კულტურიზირებული ტექსტია, პოსტმოდერნისტული ტექსტი. აი, ძალიან ბევრი დეტექტივის მომენტია, ბევრი ფანტასტიკის მომენტია და ძალიან მარტივ ენაზეა დაწერილი და ასე შემდეგ. მაგრამ შინაგანი სტრუქტურა არის. ელემენტები, მაგრამ მარტივია. ხო, მაგრამ ნაკლებად. არის მომენტი კიდე, რომელიც უფრო არის დამყარებული კულტურული ფასეულობებით თამაშზე. ხო. კულტურული ფასეულობებით თამაშზე, კულტურული გამოცდილებით თამაშზე. კი. აი ეს არის ის სტილი, რომელიც მე მომწონდა აქამდე და ეხლაც გერძირობით მისი გავლენის ქვეშ ვარ და აი ამას მე უწოდებდი ტრანსავანგარდს, რომელიც უფრო ჰერმენევტიკულია, ხოლო პოსტმოდერნიზმი უფრო ეროტიკულია, თუ ჩვენ საუბარს გავიხსენებთ ასე. ამიტომაც არის ამ ტექსტში დიდი დატვირთვა ჰერმენევტიკაზე, ანუ განმარტებაზე, ანუ თარგმანზე, ანუ თარჯიმნობაზე. ეს ყველაფერი გადახარტული ერთად. ძალიან საინტერესოა, რასაც ბრძანებით და ეხლა აი ბოლოს მაინც დაუბრუნდით ჩვენ ლიტერატურას ისევ და ახლა ნუ თქვენს გარდა ახლა მეორე ახალგაზრდა, ჩემთვის ახალგაზრდები და თქვენი ხმის და თქვენზე ალბათ უმცროსები, ცოტა უფროსები. მეორე ასეთი და
აი ყოველ შემთხვევაში ასეთი მიმართულების მწერალი როგორც თქვენ, მე მგონი სხვა არავინ არ არის. აი ნუ რამდენიცაც ვიცნობ, მე ყველას არ ვიცნობ ცხადია, ხო? და აი თქვენი აზრი ამის შესახებ, ეხლა შეიძლება თუ არა რომ რაღაცნაირად აი ეს ლიტერატურა რომელიც არსებობს დღეს საქართველოში, ის გავაერთიანოთ და დავარქვათ მას რაღაცა სახელი. Ну იქნება ეს პოსტმოდერნიზმი, ну იქნება დაუშვათ რაღაც თავის სახელი აქვს თუ არა? არა, როგორ არ აქვს ასე. ქართული ლიტერატურაში ძელდე არის პრინციპში ყველა სიმპტომატიკა იგივე, რაც დასავლურ ლიტერატურაშია. ეხლა ყველა წლის განმავლობაში მით უმეტეს რო გაიხსნა ეს საზოგადოება ყველაფერი, არის ტრადიციული სტილისტიკის გაზრდელებაც, არის ასე ვთქვათ მოდერნისტული მიდრეკილებები, გვიან მოდერნისტული არის. არის პოსტმოდერნიზმი და ძალიან საინტერესო იმუში მეტყვი გითხოვთ, ეს არის აკამორჩილაძე გვიახლებიანი. ეს პოსტმოდერნიზმი. ეს არის ტიპიური პოსტმოდერნისტული ტექსტი, რომელიც ეროტიკა ჭარბობს ჰერმენევტიკას. თუმცა ჰერმენევტიკაც საკმაოდ ბევრი აქვს აგას, იმიტომ რომ მე ვიმაჩნია რომ ეს ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პრობლემაა. დღევანდელ მე ძალიან მწუხარო ქართული ენა შეზღუდულია, ასე ვთქვათ, და სხვებისთვის აქ საქმელი. არა, სწორედ. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი ენა მის. გიო სიმპტომატიკა ეს 19 საუკუნის ენის იმიტირება. ხელახალი წაკითხვა 19 საუკუნის რეალიებისა. ეს ტიპიური პოსტმოდერნისტური ტენდენცია. იგივე საკეთებს ქართველი წარმოშობით ქართველი, მაგრამ რუსი მწერალი თანამედროვე ბორის აკუნინი, გრიგორი ჩხარდიშვილი, ანუ ფაქტობრივად ანალოგები არიან ჩემთვის. იქ მასშტაბი დიდია, იმიტომ რომ რუსეთია მაინც და კულტურული ბაზა იმას უფრო მეტი. Ну, масштаби თუ масштаби იმხრივ რომ იქ გოგოლი და დოსტოევსკი აქვს მით ტრადიციაში. აქ ჩვენ ქართულ ლიტერატურაში გოგოლი და დოსტოევსკი არ აკულია. აქ სხვა რაღაცებია ტრადიციაში, მაგრამ აი ესე რო ითამაშო როგორც რუსები რა თქმა უნდა, მაგრამ გიო ახლობიანი მას შესაძლებლად აკეთებს და აი ეს არის ტიპიური პოსტმოდერნისტური ტენდენცია, ანუ ხელახალი წაკითხვის, ტრადიციის ხელახალი წაკითხვის, რაღაც ეს ირონიული ნოსტალგიის დამოკიდებულია პოსტმოდერნი არის ირონიული ნოსტალგია. ან ნოსტალგიური ირონია. სიყვარული ცენს, მაგრამ ისე. რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, მაგრამ ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა, მე იმედი მაქვს, რომ თქვენ საუბრის მერე მოგინდებათ კიდევ. კი, ბევრი რამ დარჩა უთქმელი. კი, ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი საინტერესო თემები, რომელიც თქვენთან საუბარი სიამოვნება იქნება. დიდი მადლობა, დღეს ყავდა ზურაბ ქარუმიძე, ლიტერატორი, მწერალი და იმედია, რომ კიდევ დაწეს რამე საინტერესო. და ოღონდ თუ რაღაც ლაპარაკში არ დავიხარდია. ჩემი თხოვნა იქნება, თუ ჩემთვის დაწერთ, ცოტა უფრო გამარკვევ. კომენტარებს დავორთავ. არ გავამართიო, მაგრამ კომენტარებს დავორთავ. მაშინ კომენტარებს წავა. არ გავამართიო, კომენტარებს დავორთავ. მადლობა. დიდი მადლობა ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ შეხვედრებით. ნახვამდის.